Istanbul și Mukhtar Lapetkebas, președintele Erevanului Dan Gamoehmaura, Mihail Saakashvili, somkhetshi ordghiani ofitsialuri vizitis dres gaemgzavra. Sakartvelos prezidenti Kartul Somkhur Olimpiadashi gamorjobuli bavshobis dajildoebis ceremonias daestro. Aghsanishnavia, rom Olimpiadashi sakartvelodan meore shemadgelobashi gundi monatsileobda somkhetidan ki pirveli shemadgeloba. Vizitis detalebze David Kakulia saubrobs Erevanidan. Საქართველოს პრეზიდენტი სომხეთის დედაქალაქში დაახლოებით 2 საათის წინ ჩამოვიდა. Მას აზეიმო დახვედრა მოუწყეს ერევნის აეროპორტში, სადაც მას დახვდა მისი სომეხი კოლეგა სერ სარქისიანი. მიხეილ სააკაშვილის სამუშაო ვიზიტი სომხეთის დედაქალაქში დაიწყო ტექნოლოგიური ცენტრის მონახულებით, სადაც ორივე ქვეყნის პრეზიდენტმა დააჯილდოვეს პირველი ქართულ-სომხური ოლიმპიადის გამარჯვებულები. Სულ დაჯილდოვდა 12 ადამიანი მონაწილეობდა 60 ბავშვი. Ეს იყო ტექნოლოგიურ ხასიათის მეცნიერებებში შეჯიბრი, სადაც ქართველმა მოსწავლეებმა საკმაოდ კარგი შედეგი აჩვენეს. საქართველოს და სომხეთის პრეზიდენტებმა თავის ერთობლივ სიტყვაში აღნიშნეს, რომ ორივე ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია განათლების სფერო და ის, რომ ბავშვები სკოლის ასაკიდან იწყებენ მეგობრობას და იმარჯვებენ მსგავს ოლიმპიადებში, ორივე ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Მთავარია, რომ ჩვენ ვსწავლობთ მეგობრობას, ვსწავლობთ ურთიერთქმედებას და ვსწავლობთ შეჯიბრს ყველაზე უფრო კეთილშობილ სფეროში. Როგორ განვითაროთ ჩვენი ქვეყნები, როგორ ვაქციოთ ისინი სანიმუშოდ დანარჩენ რეგიონისთვის და დანარჩენ მსოფლიოსთვის. ჩვენ ველოდებით იმ დროს, როცა ჩვენ შემდეგ ოლიმპიადას გავმართავთ თბილისში, ასევე როგორც მინდა გითხრათ, რომ ან თბილისში, ან ბათუმში, ეს გადავწყვიტოთ, მაგრამ ან ქუთაისში, საიდანაც ასევე პერიფერი მონაწილეა, ცოტას ნახულობთ და რამდენიმე სხვა კი ასევე, მაგრამ ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვთავაზობთ ჩვენ თბილის ამ როგორც გაგზელება ამ ღონისძიების დასაწყისისთვის გამოყოფთ 10 საპრეზიდენტო სტიპენდიას ყველაზე საუკეთესო ნებისმიერ უმაღლეს სასწავლებელში საქართველოში, სადაც თქვენ მოისურვებთ სწავლას ნებისმიერ ფაკულტეტზე, მაღალი სტიპენდია საუკეთესო საცხოვრებელი პირობებით და ჩვენ გამოაცხადებთ სომხეთში კონკურს იმისათვის, რომ მათვისაც სურთ საქართველოში სწავლის გაგრძელება ან სწავლის ნაწილის გატარება საქართველოს პრეზიდენტის სტიპენდიებით ისწავლიათ და მე ვფიქრობ, ეს არის მხოლოდ დასაწყისი. ჩვენ ბევრი სხვა სფეროში გვინდა ესეთი გაცვლა, ესეთი ურთიერთ შეჯიბრი, ასეთი მეგობრობა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყნები ერთმანეთს გარეშე უბრალოდ დაიკარგებიათ. ჩვენ აუცილებლად უნდა ხელი ჩაუჭიროთ ერთმანეთს, აუცილებლად უნდა დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში კარგ და ცუდ დროში, იმიტომ რომ ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ორი მოკავშირე, ორი უძველესი მოძმე მეგობარი და უბრალოდ ერია, რომლის ბედი ერთმანეთზე არის გადაჯაჭვული და ერთმანეთთან არის პირდაპირ კავშირში. თქვენი პრეზიდენტი ჩემში პირად აღტაცებას იმსახურებს და ძალიან დიდ პატივისცემას მე მას ვთვლი ჩემ უახლოეს მეგობრად, ჩემ ძმად მართლაც, იმიტომ რომ ყოველთვის ეს არის განსაკუთრებული შეხვედრა. ეს არის მართლაც ძალიან განსაკუთრებული ადამიანი, პირადად ჩემთვის ყველა იმ ახალში, ვისაც ვიცნობ. ყოველთვის ჩემ მასთან, ჩემთვის არის ძალიან დადებითი ემოციები დაკავშირებული და მე არასდროს არ დამავიწყდება ჩემი წინა ჩამოსვლა სომხეთში. ძალიან მნიშვნელოვან დროს საქართველოსთვის სომხეთის პრეზიდენტმა აღმოგვიჩინა სრული პოლიტიკური მხარდაჭერა, ძმური გვერდზე დგომა და მათ შორის ასეთი პიროვნული დეტალები პირადად ჩემთვის სამუდამოდ დასამახსოვრებელი იქნება და ასევე დარჩება ფოტოგრაფიულად ჩვენი ქვეყნების ხალხების მახსოვრებაში. ქართულ-სომხური ურთიერთობა ჩვენით არ იწყება და არ მთავრდება, თუმცა ჩვენი მოვალეობა ეს ურთიერთობები კიდევ უფრო გავაღრმავოთ. ურთიერთობა გარკვეულწილად კონკურენციაც არის. ჩვენ ერთმანეთს კარგი საქმეების კეთებაში უნდა შევეჯიბროთ და წარმატება მივუღოთ. წარმატების კარგი მაგალითი მიხეილ სააკაშვილია. საქართველოს პრეზიდენტი 27 წლის ასაკში უკვე დოქტორი იყო. შემდეგ ის ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა პრეზიდენტი გახდა. ეს კი იმაზე მეტყველებს, რომ თუ ადამიანმა მიზნად რაიმე დაისახა, აუცილებლად მიაღწევს. პრეზიდენტი სააკაშვილი ერევანში იმისთვისაც იმყოფება, რომ ბიზნეს კლიმატის გაუმჯობესებისთვის გამოცდილება გაგვიზიაროს და ის რეფორმები გაგვაცნოს, რომელიც საქართველოში განხორციელდება. სულ როგორც გითხარით, დაჯილდოვდა 12 სკოლის მოსწავლე, 6 სომხეთის სხვადასხვა სკოლებიდან, 6 კი საქართველოს სხვადასხვა სკოლებიდან, მათ შორის რეგიონებიდან. ბავშვებმა თავის მხრივ ჩვენთან საუბარში აღნიშნეს, რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ოლიმპიადები. პრეზიდენტების მხრიდან კი წამოვიდა ინიციატივა, რომ ისინი საუკეთესო სტუდენტებსა და მოსწავლეებს დააფინანსებენ და მისცემენ მათ სტიპენდიას, რათა მათ მიიღონ უკეთესი განათლება. ოლიმპიადა ჩვენ სერიოზულად დაგვეხმარა შეგვიფასებიდან საკუთარი თავი, ასე ვთქვათ, კონკურენტი მხარე,
და გამგეთებია სერიოზული დასკვნები. ბუნებრივია ეს არამარტო მეგობრობის გაძლიერებისთვის, არამარტო ურთიერთობების გაფორმებისთვის, არამედ წმინდა პროფესიონალურ კუთხით სკოლების განვითარებისთვის, ჩვენი მიმართულებების განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ხელშემწყობელი ვინ გადაიყვანა. ძალიან გახარებული ვარ ის იმის გამო რომ ეში გავიმარჯვე და დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს სამხედრო პრეზიდენტებს იმისათვის რომ ასეთი და შედი. Am trăit și საქართველოს პრეზიდენტი Mihail Saakashvili უკვე მართავს პირისპირ შეხვედრას თავის სომეხ კოლეგასთან, იქნება განხილული მთელი რიგი საკითხები, ასევე იგეგმება გაფართოებული შეხვედრა, სადაც საქართველოს დელეგაციის სხვა წევრები მიიღებენ მონაწილეობას.